მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ. და თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ ვეითი ასეთ საკითხზე, ასეთ თემაზე. საიდან მოდის შეგრძნება თითქოს თქვენგან გასვლა სურს? აი რაღაცა არ გასვენებთ, იცით, ხანდახან მოდის ხოლმე ისეთი ფიქრები თქვენთან, რომ ფიქრობთ, აი აგეკვიატებათ რაღაცა ეს ფიქრები და ფიქრობთ, რომ რაღაც აღარ უნდა ხართ, გასვლა უნდა, თითქოს არ უყარხართ. Მოდით დავსვათ აი ამაზე, შეგითხვები ტაროსთან და გავიგოთ, საიდან მოდის ეს შეგრძნება? ინტუიცია გაქვთ ესეთი კითხვის ნიშნებია მისი საქციელიდან გამომდინარე? აღარ არის ისეთი სიყვარული და ტოლვა მისი მხრიდან, თუ რა ხდება? მოდით ნახოთ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. 9 შეკითხვა დაისმევა. 9. ნახოთ, აბა დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ცოტა მოხერხებულად დავჯდები. ესე იგი, საიდან მოდის ის შეგრძნება, ის ფიქრები, რომ თითქოს თქვენგან გასვლა სურს? Პირველი შეკითხვა არის ესეთი: თქვენ ერთად როგორ ხედავთ? თქვენ ერთად ეს პირველი. მეორე: თვითშეფასება, თქვენი თვითშეფასება, როგორ თვალზე უყურებთ თქვენს თავს? მოგწონთ, არ მოგწონთ, თუ აი თვითშეფასების კრიტერიუმია, რო იტყვიან, როგორ აფასებთ თქვენს გარეგნობას, ბუნებას, ხასიათს და ასე შემდეგ. Ანუ თვითშეფასება მაინტერესებს თქვენი. ეს არის მეორე. ეს პირველი, ეს მეორე, აი ესე. მესამე: რას ხედავთ მასში? არა, ერთი წამით. ხო, რას ხედავთ მასში, რაც გიზიდავთ? აი ზოგს მაგალითად შესახედაობა იზიდავს, ზოგს ჭკუა, გონება, ზოგს ზოგი ინტიმური ურთიერთობით არის მოხიბლული მასთან. მესამე: რას ხედავთ მასში, რა გიზიდავთ? მეოთხე: რა შეიძლება არ მოსწონდეს მას თქვენში? რა შეიძლება არ მოსწონდეს? მეხუთე: რა მოსწონს თქვენში? რა მოსწონს თქვენში? ეს არის მეხუთე. მეექვსე: მისი სურვილი იყოს თქვენთან სულ? რა ბევრი კითხვებია. სულ. მეშვიდე: საიდან მოდის თქვენში ეს კითხვის ნიშნები მასზე? მეშვიდე. მერვე: თქვენი შესაფერისია, აი როგორ ხედავს ტარო ამ პიროვნებას, რამდენად არის თქვენი შესაფერისი? აი ხო ვიტყვით ხოლმე, მაგდა წყვილი მოდის ქუჩაში, ან და ხედავთ მეფე დედოფალს და ვამბობთ ხოლმე, რომ როგორი შესაფერისები არიან. აი ისე ვეკითხებით ახლა ტაროსთან, ტაროს, რამდენად შესაფერისია ეს პიროვნება თქვენი? მერვე. მეცხრე: თქვენ ხართ მისი შესაფერისი? აბა ნახოთ, ამასაც შევეკითხებით ტაროს. რამდენად ხართ თქვენ მისი შესაფერისი? აი ეს. ესე გამოიყურება ეს უშველებელი სქემა. ძალიან ბევრი შეკითხვები მომსვლია. 9 შეკითხვაა ფაქტიურად. პირველი: თქვენ ერთად როგორ ხედავთ? თქვენ ერთად. რა ჩანს? აჰა, ნახეთ. ცოტა არ იყოს ძნელია თქვენი ერთად ყოფნა, რთულია, რთული. ვერ უგებთ ერთმანეთს. ცდელობა ჩანს, თითქოს რაღაცა ძალისხმევა ჩანს, რომ რაღაცნაირად იყოთ ერთად. გიწევთ რაღაც დათმობებზე წასვლა, იმიტომ რომ ერთად იყოთ. არადა ერთმანეთის გავშვებაც გენანებად არ გინდათ, მაგრამ როდემდე უნდა იყოთ ასე? ხო, ხო ისეა რა.
Ragața, ai ghicit, ragața ghicit, ertat opneam. Titko, ragațis atana, ragațis tvalebze dahuci, ragațis ertat, sakit hepse. Meore, tu ce paseba, tkveni? Tkveni, tu ce paseba? Tkveni, tu ce paseba? Ho, tkven goniat rom, tkven ragaț nairat, mase naglebi hart. Da, amaze gepikrebat. Tkven pikrobt rom sheuperebleb hart. Amaze nerviulobt, da, zustat es ari mizezi. Rom is kitqvis shishnebi gagichtat tkven rom khomar gadis, khomar unda tkvengan gasla, sva khomar shuqarda, sva khomar daadga tvali, ikneb mi agar movtsonvar, ikneb chemtan aqarunda da ase shemdeg. Ragatsa is sakutari tavis rtsmena ar gakvt. Chemo kargebo. Zogierti, isetia, isit rai, twitter modit rai, se urat opa argamomi vides, ragat, șelbat sota iseti zedmeti momi vides, da, viața svațainu. Șelba damiani, o se uhe davi. Magram condes, ragat, iseti mumhiblavi, rimili, laparaki, suli, adamianuba, romisie se uhe davi, agargamucindeba. Imdenat pozitivuria, imdenat mkhiarulia, imdenat kargia. Mi vitsnob aset adamianebs, imtom geunebit. Saertot ver vkhedav mat sheukhedaobas, imtore imdenat kargebi arian. Me vkhed, ar vitsi, sheileba es me var da me saertot momartuli var, itsit rogor adamianshi vkhedav pliusebs da vapaseb amas. Sulier pliusebs, sulis sulier rogor gitkhrat ai ღირსებებს, ღირსებებს უფრო ვანიჭებ უპირატესობას, ვიდრე ხორციელ სილამაზეს. Რა თქმა უნდა, ისიც კარგი იქნებოდა, მაგრამ თუ ორივე ერთად არ არის, რაც იშვიათია, მინდა გითხრათ, იშვიათია, რომ ადამიანის სულიერადაც იყოს კარგად, ფიზიკურად სულიერადაც იყოს ლამაზი და კარგი, პოზიტიური და გარეგნობითაც იყოს ლამაზი. ეს არის ძალიან იშვიათი რამე. Хода. Ай як თქვენ ჩანხართ თითქოს რწმენა არ გაქვთ საკუთარი თავის. Чему карго? Როგორიც არ უნდა იყოთ, როგორიც არ უნდა იყოთ, გაიღიმეთ. Პოზიტივი შეინარჩუნეთ, თვალებიდან გამოასხივეთ სიყვარული და თქვენ უცბად მოგემატებათ შარმი. Гинат როგორ, гинат გასწავლოთ როგორ უნდა მოიმატოთ შარმი? Гинат გასწავლოთ. Ай ნახეთ ჩვენი ხელები ხომ არის? Ხელის გულები ერთმანეთს გაუხახუნეთ. Ესე, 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 ესე. Sana magatet pani paimanze tsakhvat. Ese gaaketet. Miitan sakhistan kheleps da aitarebt, ai es. Ise ro sakheze ar tsaisvat kheleps. Sadgats iset 3 santimetri dashorebit unda kondet khelebi. Ai ese aitarebt sakheze nela, ai ese aitarebt ramnenjerme. Da es mateps sharms. Adamians, როგორც ქალბატონებს, ასევე მამაკაცებს. Შეგიძლიათ ასევე მოიტაროთ აი ეს მთელ სხეულზე, მოიტაროთ, დაიღუნოთ და ფეხებიდან ამოატაროთ მთლიანად. Ეს შეგძენთ შარმს და თქვენ ნახავთ, როგორ როგორ სხვანაირად დაგიწყებენ ყურებას, უფრო მეტი პატივისცემით, უფრო მეტი მოწონებით, უფრო მოიხიბლებიან თქვენი დღესმით და უკვე აღარ მიაქცევენ და უშოთ აი იმ Bridget Bardo da Sophie Loren ეხლა თითო როლა დადის, ხო, ეხლა ყველა არ არის ისეთი შესახედი, რას ვიზავთ. Მაგრამ როგორიც ვართ, იმ უნდა ვეცადოთ, რომ ის გავალამაზოთ, რაღაცა შარმი უნდა შევმატოთ. მეტი ღიმილი, მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარული, მეტი მოთმინება და მეტი მხიარულება. Ადამიანს სხვა არაფერი არ ალამაზებს, თუ არა პოზიტივი, სიყვარული და მხიარულება. Იყავით პოზიტიური და ნუიქნებით აი ასეთი. Nu იქნებით ასეთი, ხო? Საკუთარ თავს ნუ ჩაუტარებთ პანაშვიც, ასე ვთქვათ. Რომ რატომ ისეთი არ ხარ, როგორც აი ის არის, ლამაზი და რატომ ისეთი ფეხები არ გაქვთ იმას რომ აქვს, რატომ ისეთი ტუჩები არ გაქვთ იმას რომ. Არაფერი არ არის საჭირო, თქვენ იყავით ინდივიდუალური ისეთი როგორც ხართ. Კოსმეტიკით, როგორც ქალებს ვეუბნები. Კოსმეტიკა გამოიყენეთ,
tu ce sătșii, însă însă rugur ce gizliat, ai este, ru mod esrige bolii, cod că smit ai formașii avit, pozitivi și înarțunet, mchiarule ba și înarțunet, tot ce, esari, tot cu năxavtru moi gept, da arăsodes gidev, arăsodes argahvidet cuțași ise, rom ai este mohunul ide, răgat să cu tătăvși dar zunegular pericit, gaișalet becepși, da rugur spodiunze dădien ai ise unda iarot. Bejepsi gamartulia, sakutar tavshi dartsmunebuli, rom tkven khart qvelaze kargi, qvelaze lamazi, qvelaze momkhibleli. Da martlats tkven nakhavt, rogor moigebt aseti ganqobit, imetoro chvenshivia es qvelaperi, es magia chemo kargebo, es una gaitavisot. Chvenshia es magia, chven titon sheguzia, chveni tavi davchagrot, davabechavot da agretve aghzevdet, rogor gitkhrat, tsarmovachinot chveni tavi. Ești trenzia, da, mă gidebuli. Mihutit com. Ai es, atare sa idumlo, rogor, șeumatot, trenz care gnobas, șarmi, da, rogor, gaute, tu prometi, mumhi blelebi. Șendec, sadvart, irveli, meore, meore, irveli, mesa mehla. Mesa mezevart. Rashedaut, mashi, ragizidaut, rashedaut, mashi, ragizidaut. Când mashi, hedaut, oh, ძალიან ისე ხართ განწყობილი რომ თქვენ აი არ ვიცი ფიქრობთ რომ და დამთავრდება ყველაფერი და აი არ ვიცი რა ხედავთ მაშინ რომ ძალიან ძალიან ბევრად უკეთესია თქვენზე ძალიან ცდებით ვნახოთ აბა მაშინ მეოთხე რა შეიძლება არ მოსწონდეს რა შეიძლება არ მოსწონდეს მას თქვენში აბა ვნახოთ Rașeile barmos, unde sunt mascuenși, abia mă hotărți. Ait când armoit ginet ce mog argot, când upro vera pasept, când stavsta iski uproga pasept, ai nahet, rogoți imperatori cali se ghiurept, raga țarist, când și ramas mohi blai sa damiani. Rarises, sibrțne, diplomatia. Cua, იქნებ ჭკუაც. Თქვენ პატივს გცემთ ეს ადამიანი და უყვარხართ როგორც თქვენი ჭკუით, თქვენი დიპლომატიით, რაღაც ისეთი თვისებით, რაც სხვას არ გააჩნია. ეს ხართ თქვენ და თქვენ იცოდით რომ იმპერატორი ქალი იყავით, იცოდით? Არა. Აი თქვენ ესეთი ხართ. მეხუთე. Რა მოსწონს თქვენში? Ramos sunt tvenși, asta e interesant. Ramos sunt tvenși, tvenși mos sunt, ce mă cargo, mizanda sa hulihart, seriozulihart, storgzazet gahart, arhart sanțara, arhart fuxavati, rasacit cu timasagetept, arierului insulagat, uprosulat, arierul insulis. Perspective bigact. Ai amas pelapers amcinevs. Tkven gact is potențiali, rat arakt schwebs, schwagogoebs. Ai ese. Icit ramdeni gogoa, visat. Ertic igniarza ugit haus, icit. Da sari tot mengoni, umaglisit arakt am tarebuli, da tu act am tarebuli. Ai martla sari tot arakt, gana trebuie gamut anili. Umaglisit dan, mi-a veci rugur am tareben. Da, თქვენ კი ასეთი განათლება გაქვთ, ასეთი სერიოზული ხართ, მეექვსე. Მისი სურვილი იყოს თქვენთან სულ. Მისი სურვილი არის სულ იყოს თქვენთან, მაგრამ თქვენგან არ აქვს, იცით, თქვენგან არ აქვს მწვანე ანთებული ამ ადამიანს. Თქვენ არ აძლევთ საშუალებას, თქვენ არ უშვებთ თქვენ ცხოვრებაში, თითქოს გეშინიათ რომ არ მიგატოვოთ. Რაღაცა დისტანცია გაქვთ. Mastan, arușe ptahlos, meotre, arara meotre, meotre, meșvide, meșvide zevart, saidar modist quenși, eschit cu sinșnevi mase. Saidar modist, eschit cu sinșnevi mase. Ecuebi, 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 ecuebi rom. Când fi ton armoc, sunt tot când itavida, goniatrom, masat armoc, sunt hart. Ai sari, meti arăperi, s-o arăperi arăli mizezi.
ეს არის თქვენში გამგზავრი რაღაცა ეჭვები და კითხვის ნიშნები აქედან მოდის. თქვენი შესაფერისია? თქვენი შესაფერია უბრალოდ. მერვე. თქვენი შესაფერია, ნახოთ. Amasan დაკავშირებით, აი არ ვიცი, ძალიან ბევრს ფიქრობთ. თქვენ თუ არ გამოხვალთ აი ამ სიტუაციიდან, ეს ყველაფერს გააფუჭებს. ყველაფერს გააფუჭებს, დამიჯერეთ, იმიტომ რომ რაზედაც ფიქრობთ, იმას ვიზიდავთ. ხო ხვდებით, რაზედაც ფიქრობთ, იმას ვიზიდავთ. თუ თქვენს თავს უჩიჩინებთ ყოველთვის იმას, რომ არ ხართ ისეთი, რომ იმას მოეწონოთ, რომ არ ხართ ისეთი შესახეთი, როგორც სხვა გოგოა, რომ არ ხართ თქვენ თავში დარწმუნებული, არ მოგწონთ თქვენი თავი და მოკლედ ყველა საერთოდ უარყოფითად ხართ თქვენი თავის მიმართ განწყობილი. თვითშეფასების კრიტერიუმი არის ძალიან დაბალ დონეზე თქვენში. თქვენ შეიძლება გააფუჭოთ ეს ურთიერთობა. არა მარტო ეს, საერთოდ ყველასთან. შეიძლება თქვენ დარჩეთ დასაოჯახებელი ასეთი ხასიათის გამო. ასე რომ შემოკარგო, მოდით ნახოთ, მე მინდა რომ აქ დავსვა ესეთი შეკითხვა. თქვენი იმიჯის შეცვლა, თქვენი საკუთარი თავის მიმართ აი ასეთი დამოკიდებულების შეცვლა, უფრო პოზიტივისკენ. რამდენად შეცვლის თქვენს ცხოვრებას? 1 2 3 რამდენად შეცვლის თქვენს ცხოვრებას? ამაზე მოგიწევთ სერიოზული მუშაობა. ესე იგი, იმდენად ხართ, აი ნაბიჯის გადადგმა გიჭირთ, ნაბიჯის გადადგმა, გაურებული ხართ, როგორ მოიქცეთ, ასე თუ ისე, ისე თუ ასე. არადა ნახეთ, მიტოვებასაც ვერ აიტანთ, ზურგშექცევას ვერ აიტანთ, გიყვართ ეს ადამიანი, მისგან ზურგშექცევას ვერ აიტანთ. ესე იგი, თქვენს თავს ტანჯავთ. საკუთარი თავის მიმართ ხართ ენერგო ვამპირი. პიროვნება მოდის თქვენკენ. მოსწონ ხართ და ამ დროს თქვენ თვითონ ბლოკავთ ამ ბედნიერებას. თქვენ თვითონ. აი ეს ხართ თქვენ. ფიქრში ადამიანი, რომელიც სულ ფიქრობს, რომ თვითონ არ არის ისეთი, როგორც მას შეეფერება და ასე შემდეგ. კარგით, მაშინ ვინ შეგეფერებათ? ვინ შეგეფერებათ თუ არა ის? არ გინახიათ თქვენ წვილები, რომ აი ვიტყვით ხოლმე, რომ როგორ შეუფერებლები არიან, რა ზგავს ის და ეს როგორ მოიყვანა ცოლად და ანის რა ზგავს და როგორ წაყვა ეს იმას ცოლად და არ გინახიათ ესეთი ცოლქმარი წვილები? ესე იგი, რაღაცით ავსებენ ესენი ერთმანეთს, ხო? შეიძლება შესახედაობა არ იყოს, მაგრამ გონიერება იყოს, სიყვარული იყოს, ნიჭიერება იყოს, რაღაცა უნარები იყოს, რაც მეორე მხარეს მოეწონება და შეუყვარდება. აუცილებელი არ არის ხორციელად ლამაზი იყოს ადამიანი, შეიძლება სულიერად ლამაზი იყოს. ამიტომ თქვენ ეცადეთ, რომ თქვენი სული გაალამაზოთ. თუმცა არის თქვენი სული ლამაზი, მაგრამ რა არის იცით? უნდა მიაწოდოთ თქვენს პარტნიორს აი ეს ღირსება, რაც თქვენ გაგაჩნიათ. უი, ერთი ცალი დაგვრჩენია. მისი შესაფერისი ხართ? კი, ხართ მისი შესაფერისი. ოთხიანის მონეტები ამოვიდა. ეს ადამიანი გელოდებათ თქვენ. თქვენ გაგვერდება და თქვენ გელოდებათ. ვნახოთ, აბა ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ვნახოთ. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ვნახოთ. რაღაცა კიდე გაგრძელდება, რაღაცა პერიოდი და თქვენ ჩახართ ერთად. გაინტერესებთ? რაღაცა პერიოდი გაგრძელდება და ალბათ ეს გაგრძელებაც ისევ თქვენგან მოდის. აი ნახეთ, ეს როგორ დამკვირვებელი გიყურებ თქვენ ეს ადამიანი, გაგრძელდება კიდევ რაღაცა პერიოდი. აი ეს უსასრულო ნიშანი, მაგრამ ყველაფერს აქვს ბოლო და ბოლოს თქვენ. ათიანის მონეტები, შეხედეთ როგორ ინფორმაცია მოვიდა. შეხედეთ, თქვენში ეს ადამიანი დაინახავს
უფრო ღირებულს, უფრო ღირსეულს, რაც უფრო მეტად ღირსეული, ვიდრე არის ხორციელი სილამაზე და ფიზიკური სილამაზე. Აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის, შემოკარგებო. Ასე რომ, ყველა ვერ იქნება ჯინა ლოლო ბრიჯი და ბრიჯიტ ბარდო და სოფი ლორენი და ოდრი ჰეპერნი და კიდე რა ვიცი, ვინ ჩამოგვითვალოთ, არ ვიცი. Ყველა ვერ იქნება კინო ვარსკვლავი და ყველა ვერ იქნება ისეთი, რომ ვარსკვლავი წყვიტოს. Ამიტომ რაც ხართ, როგორიც ხართ, იმას მიხედეთ, იმას მოუარეთ. Კოსმეტიკით 1000-ნაირი საშუალებები არსებობს. Და აგრეთვე პოზიტივიც, პოზიტივი ეს როგორც ყველა სადილს ჭირდება რაღაცა ცოტა სანელებლები, მარილი, რაღაცა ისა ესა. Აი ეს ჩათვალეთ, რომ აი სანელებელი იქნება თქვენთვის, აი ეს პოზიტივი და აი ეს კოსმეტიკა, გესმით? Აი ეს შეასრულეთ და ნახავთ თქვენი ბედნიერება როგორ მალე დადგება, როგორ დაოჯახდებით, როგორ გაბედნიერდებით, როგორ მოეწონებით საწინააღმდეგოს ქეს და როგორ იქნებით ბედნიერი თქვენც და მიხვდებით, რომ ყველაფერი საიდუმლო არ არის ფიზიკურ გარეგნობაში. დამიჯერეთ მე თქვენ, ბევრი ლამაზი ქალი და ბევრი ლამაზი მამაკაცი და სიმპათიური მამაკაცი მინახავს მე, რომელთაც პირადი ცხოვრება აქვთ დანგრეული. Ასე რომ ამჯობინეთ, იყოთ უფრო ჭკვიანი, უფრო გონიერი და იყოთ ბედნიერი პირად საკითხებში. დამიჯერეთ მე თქვენ, როგორც მე, აი ნახევარი საუკუნე მაქვს უკვე გავლილი, ხო? დამიჯერეთ, ეს არის მთავარი. პოზიტივი, სიყვარული, მოთმინება და სათნოება, სათნოება და ცოტა გარეგნობასაც წაკარით ხელი. Აი ესე კოსმეტიკით და პოზიტივით. სულ უნდა გაიღიმოთ, სულ პოზიტივი, სულ მამაკაც უნდა უხაროდეს თქვენთან ურთიერთობა, ხო გესმით? Აი ესე შემოკარგებო დიდი სიყვარულით. დიდი სიყვარულით გესაუბრებოდით მართლაც, მართლაც ჩემს, როგორც ჩემს მეგობრებს ისე. Და გაგიზიარეთ ჩემი გამოცდილებაც და ჩემი შეხედულებაც. გამოხატეთ თქვენი საბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უნიშნულოვანესია ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ, ტაროსთვის, თქვენთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებართ. Გავშალოთ ტარო თქვენთვის და ასეთნაირად მოგაწოდებთ ინფორმაციას და ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული, დამშვიდებული, გაწონასწორებული და რა გეცოდინებათ უკვე რა სიტუაციაში როგორ მოიქცეთ. Აი ესე. Minda gisurot jamvtelova, bedinireba, kargat qopna da sulieri silamaze. Momaval shekhvedramde.